ქართუმ საქალაქო სასამართლოს მიმართა ბანკი სარჩელში ვალდიმერ უგულავასა და 4 ბიზნეს-ჯგუფს შორის გაფორმებული 50 მილიონი დოლარის სასესხო ხელშეკრულების გაუქმებას ითხოვს. უკვე ცნობილია, რომ ეს 4 კომპანია აქსისი, ცენტრ-პოინტი, ტიფლის, დეველოპმენტი და თაღლითობისთვის გასამართლებული მალხაზ მირცხულავას სამშენებლო ფირმა. კომპანიები, რომლებსაც უგულავამ ქართულში არარსებული მილიონები წერილობით ასესხა, ტელევიზიებთან საერთოდ არ კონტაქტობენ. დუმს ბანკის ყოფილი დროებითი მმართველი ვალდიმერ უგულავაც. თელი დღის განმავლობაში თემაზე ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია მუშაობს, ის ახლა ქართუში იმყოფება და პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. იმედა, თუ არის ცნობილი, შედგა თუ არა ბანკსა და ამოთ კომპანიას შორის რაიმე სახის კონტაქტი და რასაც ხადებენ ისინი ქართუს ხელმძღვანელობასთან პირადი საუბრების დროს. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის ცნობილი, თუმცა ჩემი ინფორმაციით მათ შორის კონტაქტი არ ყოფილა. ქართუბანკის იურისტებმა სასამართლოს სარჩელი უკვე შეიტანეს. ქართუბანკი ითხოვს გენერალური და საკრედიტო ხელშეკრულებების გაუქმებას, რომლებიც დროებითი მმართველობის დროს გაფორმდა 4 დეველოპერულ კომპანიასთან 50 მილიონიან საკრედიტო სესხთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია ნათია ჩაჩანიძეს მოუსმინოთ. მოთხოვნა გახლავთ ხელშეკრულებების ბათილად ცნობა, გენერალური და საკრედიტო ხელშეკრულებების ბათილად ცნობა და არის აგრეთვე უზრუნველყოფის მოთხოვნა, უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების თაობაზე, რომ ნოტარიუს აეკრძალოს საახსრულებო ფურცლის გაცემა. ჩვენ დღეს თელიდევ ასახელებთ კომპანიებს: ბეტა მარქსი, ცენტრ-პოინტი, აქსისი, ტიფლის დეველოპმენტი. შეიძლება თუ არა დაადასტუროთ ამ უარყოფეს ინფორმაცია? მოდით ასე ვთქვათ, დაკონკრეტებისგან თავში ვიკავებ, მე გეტყვით მხოლოდ ერთს, რომ გაფორმებულია საკრედიტო გენერალური ხელშეკრულებები 4 დეველოპერულ კომპანიასთან და 4-ივე დეველოპერული კომპანია იქნება მოპასუხე ჩვენ საქმეში. მოპასუხე მხარეები არიან ქართუში ხელშეკრულების მიერ დანიშნული, ხელისუფლების მიერ დანიშნული ყოფილი დროებითი მმართველი ვალდიმერ უგულავა, ასევე ბანკის დროებითი გენერალური დირექტორი ირაკლი ზარქუა და მესხიშვილი და შპს ტიფლის დეველოპმენტის დირექტორი გიორგი ზაქაიძე. ქართუს საჩივარისა და მოპასუხე მხარეების შესახებ იმედა დარსალია საუბრობდა. პირდაპირ ეთერში თემის დეტალები ნახეთ მთავარ გამოშვებაში.